წინასაახალწლო ღონისძიებები ქვეყნის მასშტაბით ბათუმში ევროპის მოედანზე მთავარი ნაძვის ხე აინთო. გაიმართა საქართველოს პირველი არხის პროექტ რანინას კონცერტი, რომელშიც რანინას შემსრულებლებთან ერთად სტუმრების წინაშე ზიად ბოლქვაძეც წარდგა. გაიხსნა საახალწლო ეზო და გამოფენები. საზეიმო ღონისძიებები 7 იანვრის ჩათვლით ევროპის მოედანზე გაიმართება, სადაც სტუმრებს სხვადასხვა კულტურული და საბავშვო აქტივობა, მუსიკალური წარმოდგენები და გასართობი პროგრამები ელოდებათ. 31 დეკემბრის და 7 იანვრის ღამეს კი დაგეგმილია გალა კონცერტები. გახარებული ვარო ბათუმში გამოდივარ კონცერტზე. თვითონ ბათუმელებს და ყველას ვუსურებ ხიარულ და ბედნიერ წელს, ამდენ წელს და ყველას ვლოცავ ამდენ შობაახალწელს. 7 იანვრის ჩათვლით ყოველდღიურ რეჟიმში იქნება ღონისძიებები, მათ შორის გალა კონცერტები 31 დეკემბერს და 7 იანვარს. გელოდებით ყველას ევროპის მოედანზე ერთად შევიქმნათ საახალწლო განწყობა. ძალიან ამაღლებული განწყობა გვაქვს წინასაახალწლოდ. ძალიან მაგარი კონცერტია დღეს. უამრავი ხალხი მოვიდა და უამრავი ადამიანი მოვიდა და ყველას გილოცავთ ამდენ შობაახალწელს.